მოგესალმებით ჩემო ძირფასებო და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო, დღეს ჩვენი ტრადიციული გაშლა, ხო? ანუ კვირის პროგნოზი. ვნახოთ ახლა სამივე სფეროს განვიხილავთ, ვინც პირველად ხართ, მე მქვია ვალენტინა ბარბაკაძე და აქ ჩვენ ახლა ამ გაშლაში სამ სფეროს ვიხილავთ ყოველთვის. ანუ ეს საქმიანობა, თქვა ბიზნესი ვის რა გაქვთ? ფინანსები და ურთიერთობა. ეხლა გავაკეთებ მინი სიგნიფიკაციას. ნახოთ მერე ყველა სფეროში რა გველოდება. და ქვისთვის იქნება რა ენერგიაში მყავხართ ეხლა ვნახოთ აქ. შემდეგი რა თქმა უნდა ავიღოთ ერთი მომწერე ძალიან ჭრელი ხო არ არის თქვენთვის ეს სუფრა რომ კარგად თუ ჩანს ეს ძალიან ჭრელი ავიღებს ხრამის გავაკეთება. Так, აბა ვნახოთ ახლა რა ენერგიებში იქნებით, რას მივაქციოთ, ხო, ჩვენ ყურადღებას რა გარბისო. სიყვარული მოდის. ნახოთ აბა ჩვენ. სიყვარული ახლა გაზაფხულია პრინციპში, ხო? ახლა ამინდებიც გამოვა და ხასიათზეც იქნებით კარგ ხასიათზე. Так, ვნახოთ ახლა ჩვენ როგორც ყოველთვის რა უკვე არ გჭირდება, ხო? თქვათ რა აღარ გვემსახურება, რა უკვე უნდა გავუშვათ ჩვენ ამ თემიდან, რომელსაც ეხება, так, მოვიცადეთ. ეს რა მოდის რაღაცა საინტერესო მოდის, მე ვფიქრობ. Так, ფულის თემაშიც რა უკვე აღარ გჭირდება, ეგაც ვნახოთ ჩვენ და რა მოდის, რას მივაქციოთ ყურადღება. ნახოთ რა მოდის. Так, ეს რა მიდის, მეც ეს რა მოდის, მაშინ აქ მოდი. და რა მიდის. ვინც უყურებს ჩემს გაშლებს TikTok-ზე, ძალიან ყურადღებით იყავით. გთხოვთ, რომ იქ ახლა კიდე გამიტეხეს თუ რაღაცა გააკეთეს ახლა ჩემი არხები და ამიტომ ფრთხილად იყავით, მე იცოდეთ ერთი რაღაცა, ყველა მიცოდეთ, რომ მე პირადად თვითონ არაფერს არ გწერთ, არაფერს არ გთავაზობ, თუ თქვენ არ მომწერეთ და რამე არ მკითხეთ. მით უმეტეს ახლა ფული გამომიგზავნე და რიტუალები და ასე შემდეგ, ეს ჩემი თემა არ არის. უბრალოდ გაფრთხილებთ, რომ თუ ეჭვი შეგეპარება და რაღაცა, ეგრევე მომწერეთ. და მე არ ვწერ ქართულად, ანუ ქართული ასოებით პრინციპში ახლა არ ვწერ. ვწერ უფრო ლათინურად და ამიტომ ეგაც იქნება თქვენთვის ნიშანი რა, გთხოვთ, ძალიან ყურადღებით იყავით, იმიტომ რომ აი რამდენიმე გოგო მომწერა და კიდევ კაი გადავარჩინე, იმიტომ რომ ძალიან ისეთ ფულებს თხოვს, რომ სისულელეებს და რაღაცებს და ვიღაცა ეს დაღლით და თქვენს ყურადღებით ძალიან გთხოვთ რა, ერთი რა მიცოდეთ, მე არ მოგწერ თვითონ რომ რიტუალებს გაგიკეთებს და სიყვარული თემებში რამეს ვიზავ, არა. თუ ეჭვი შეგეპარებათ, ან თქვენს ახლობელს ვიღაცას, მე ჩემს სახელით ძალიან ვუფრთხილდები და ამიტომ გთხოვთ, რომ ეს გაითვალისწინოთ. Так, ჩემო სიხარულებო, რა მიდის, ესე იგი რა სიყვარულის თემაში რა მოდის, აი ასე გავაკეთოთ ჩვენ. Так, დავიწყოთ ახლა. ანუ ვისთვის არის, აჰა, ისეთი კაი გაშლა გამომივიდა კიდე, გუშინდელი ნახეთ. Так, ეხლა რა ენერგიაში ხართ თქვენ აქ თუ დაუშვოთ გქონდათ სიტუაცია აქ სასიყვარულო თემა მოდის ვიღაცასთან არის იხსნება ახალი მომავალი ადამიანთან რომელიც თქვენ დაკარგეთ. ანუ შეიძლება ადამიანი გამოჩნდა, შეიძლება ნუ დაკარგეთ როგორ ახლა შეიძლება თქვათ, გული გატკინათ, ან ფიქრობდით რომ ყველაფერი დასრულდა, მაგრამ იმედი მაინც გქონდათ. ამიტომ აქ შეიძლება ვიღაცასთან გაიხსნა უკვე გზა, ან გრძნობთ თქვენ რომ რაღაცა, ანუ ეს როგორი მომენტი იცი, მე ვიცი, მე ვგრძნობ რომ მე მას არ დავკარგე რა, მე ნუ ესე რა ქვია, ანუ აქ როგორი თემა არის ინტუიციის დონეზე, როცა ადამიანი იცის რომ მე ვიცი რომ რაც არ უნდა იყოს, როგორც არ უნდა იყოს, ანუ მე მაგ ადამიანთან მაინც მომავალი მექნება. თუ თქვენ ნუ აქ უფრო სასიყვარულო თემა არის, მაგრამ თუ დავუშვათ სამსახური და კარგეთ, შეიძლება აი გააქვთ ესეთი შეგრძნება რომ მე მაინც უფრო კარგს ვნახავ. ანუ ესეთი მომენტი კიდე ხო
აქ ახლა დასრულდა რაღაცა ძალიან რთული პერიოდი, კი ბატონო, ძალიან მტკივნეული პერიოდი დასრულდა, აქ ვიღაცამ გაიარა კარმული გაკვეთილი და გამოდიხარ თქვენ ამ გაკვეთილიდან, რომელიც იყო დაკავშირებული აქ რას? ნახეთ, ან ადამიანი, რომელიც გიყვარდა იმასთან, ან შეიძლება მართლა ვიღაცამ ძალიან დიდი დანაკლისი განიცა და საყვარელი ვიღაც ადამიანი არ არის აუცილებლად პარტნიორი, რაღაცა შეიძლება თუ მოხდა ისეთი, მოდი ასე ზოგადად ვეტყვი, რომ აი თქვა თუ რაღაცამ გული გადკინათ თქვენ, შეიძლება ზოგს სხვადასხვა მტკივნეული განკორწინება ქონდა, ან რაღაცა ესეთი მომენტები, ან საერთოდ რაღაც დანაკარგი გაგუძლიერეს, ეს ამ სიტუაციიდან გამოდიხარ თქვენ. გამოდიხართ რა, იმიტომ რომ ძალიან განცდებში კი იყავით რა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში აქ ბევრთან უფრო როგორი სიტუაცია არის, აი პერიოდი, რომელიც იყო მტკივნეული, თქვენ ეს პერიოდი დაასრულეთ. აქ სხვათა შორის შეიძლება ვიღაცამ პირველი სატანი შეიტანა, თქვა ბინა შეიძინეთ, ან მოგცეს თქვა სესხი იმისთვის, რომ თქვენ ბინა შეგეძინათ. ეგაც შეიძლება იყოს. ან სხვა რამისთვის, ნუ რაღაცა, ნუ შეიძლება გაყიდეთ ვიღაცამ დაუშვით, დიდი, ნუ გინდოდათ ხო, დაუშვით ვერ ყიდეთ, მაგრამ გაყიდეთ, თუმცა ეს თქვენთვის არ იყო ადვილი, თქვა შეიძლება აუცილებელი მოხდა და თქვენ რამე უძრავი ქონება ისეთი გაყიდეთ, რომელიც ნუ ძალიან მტკივნეულად განიცადეთ, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში აქ რაღაც დასრულება არის ამ სიტუაციის. შეიძლება თქვა გასაყოფი ქონდათ რამე ქონების და ამასე შემდეგ. კარგით, ნახოთ ახლა თუ იცანით თქვენი სიტუაცია, მოდით ვნახოთ ახლა რა გველოდება ჩვენ აქ სასიყვარულო კიდე თასების მეფე და სასიყვარულო დამეწყო. არა, თასების არ არის, ეს არის ქვერთხების, ხო? ნუ კაია. ეხლა ნახეთ, აქ ნამდვილად თქვენთან შემიძლია გითხრათ ამ კვირაში იქნება დაბრუნება ადამიანის, რომელსაც თქვენ დიდი ხანი ელოდებოდით. ან კიდე შეიძლება როგორი მომენტი კიდე იცით, მაგრამ გამოჩენა შეიძლება იყოს კიდე ადამიანის, რომელიც თქვენ უკვე აი როგორ არის იცით, ნუ მოლოდინში, ვის მოლოდინშიც იყავით, ხო? თან აქ არის როგორ, აქ ძალიან დიდი ხანი იყო სიტუაცია, რომ თქვა ადამიანი იყო თქვენგან მანძილზე, შეიძლება არ ჩდებოდა, შეიძლება რაღაცა, მაგრამ აქ ნახეთ როგორი შანსი გეძლევათ. თქვენ კიდე შეიძლება ადამიანი, რომელიც არ მოქმედებდა და თქვენ მისგან ელოდებოდეთ ქმედებას, იმოქმედებს, თქვა შეიძლება ზოგთან ექნება ისე დაბრუნება, ზოგთან შეიძლება იყოს, ანუ რაღაცა ქმედებას დაინახავთ თქვენ მამაკაცისგან აუცილებლად. კიდე თუ ეხება საქმეს, მაშინ თქვენ რაღაცას ელოდებით, მაგრამ ეს რასაც ელოდებოდეთ, თქვა, ნუ შეიძლება თქვა კლიენტები არ მოდიოდნენ, ნუ იმიტომ რომ იყო რაღაც ეს პერიოდი, შეიძლება სამარხო და ასე შემდეგ, ნუ წამოვლენ კლიენტები, აქ ეჭველი. კი, აქ არის ახლა ისე რა ქვია, ძალიან კმაყოფილი იქნებით თქვენ, იმიტომ რომ თქვა ფინანსებს თუ შევეხოთ, აქ ფინანსები მოდის. ნუ ნახოთ, მოდით ყველაფერი ერთად, ნუ ვიღაცასთან კი მოდის აქ ნახოთ დიდი სიხარული და ძალიან დიდი ამბავი. კი, მე აქ რაღაც ძალიან მაგარი ცვლილებები მოდის თქვენთან ნახეთ ცხოვრებაში რა და ეს მოაქვს, აი ნახეთ, სასიყვარულო ამბავი მოდის თქვენთან. უეჭველი ადამიანი, რომელიც იყო, შეიძლება ხო გითხარით პაუზაში, უცბად თქვენთან ბრუნდება. აქ გოგოებო შეიძლება კიდე ვიღაცისთვის იქნება დაბრუნება, ანუ ადამიანი გამოდის, ნახეთ ახლა გამოგიყვან თქვენ ცივი ენერგიებიდან და კიდე შეიძლება მოხდეს ძალიან მნიშვნელოვანი საბედისწერო გაცნობა ვიღაცასთან გზაში, არ გამოვრიცხავ, გზაში იქნება, თუ თქვენ დიდი ხანი იჯეკეთ მარტო, აი თქვენთვის იქნება ეს ზუსტად ესეთი სიტუაცია, რომ თქვა თითქოს ეს ადამიანი თავისი ენერგიებით გამოგიყვანთ თქვენ აი რაღაც სასწაული
სასწაულად რა, უცბად რომ შეგიყვარდება რაღაცას, ვიგრძენი რაღაცა ეგეთი რა, მაგას ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენი ცხოვრება აქ აი ამ კვირიდან შეიცვლება, იცოდეთ, ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები დაიწყება აქ ამ კვირიდან, ძალიან მნიშვნელოვანი რა. განსხვავდა შორის ძალიან სასიამოვნო შეხედეთ აქ რეიბი, აქ რო გავაგრძელოთ კიდე, так ეს დასტარათო მიდეს რაღაც უცნაურად. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება აქ სიტუაცია რა, იმიტომ რომ ადამიანი მოდის თქვენთან იმისათვის, რომ თქვენთან დარჩეს, მოდის თავისი დიდი სიყვარულით, იმიტომ რომ იყო რაღაცა მტკივნეული სიტუაცია თქვენს ცხოვრებაში, რომელიც თქვენ დაასრულეთ. კი. კაი, всё, ახლა მოდით ვნახოთ ჯერ ჩვენ ახლა სფეროებზე, აქ რაღაცა უმნიშვნელოვანი იქნება დანაკლისი, გაიგეთ, აი თქვენ შეიძლება დაკარგეთ, მაგრამ ის აქაც ხო გვითხრეს ჩვენ რომ დავკარგე, მაგრამ ვგრძნობ, რომ გავაგრძელებთ, აი ზუსტად შემიძლია გითხრათ, რომ ეს ადამიანი თქვენ გამოგიყვანთ რაღაცა რთული პერიოდიდან, შეიძლება ზოგს დაუშვათ даже ისე რა ქვია ფინანსურადაც შეიძლება დაგეხმარებათ რა ეს ადამიანი თქვათ ისეთ რამეს გამოგიყვანთ თქვენ даже ფინანსური რთული მდგომარეობიდან ვიღაცის აქტუალური იქნება ესეც სამსახური ნახოთ ახლა ჩვენ რა მიდის აი მიდის თქვენი დაუშვათ გულის ტკენა აი აქაც ნახეთ როგორ იყო რაღაცა სიტუაცია რომელიც ახლა შეიძლება თქვენ აი აქ ახლა უფრო გავხსნათ ხო ყველაფერს აკეთებდით შეიძლება თქვენი საქმეთ ხარ დაკავებული მაგრამ რაღაცა შედეგებს ვერ ხედავთ პირიქით უფრო დანაკლისად შეიძლება ისეთი პერიოდი იყო რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი კი იყო მაგრამ ეს პერიოდი მთავრდება ახლა როცა უკვე ყველა იყო შეიძლება გადართული უფრო სხვა მნიშვნელოვან მომენტებზე თქვათ ახლა გინდათ ახლა მაღაზიებშიც არ მიდიოდნენ შეიძლება სალონებში არ მიდიოდნენ შეიძლება რაღაცა უფრო გადართულები იყვნენ სხვა თემებზე და ამიტომ ახლა უკვე ეს პერიოდი თქვენი ცხოვრებიდან წავა როცა უკვე აღარ ვიცი კიდე რაღა გავაკეთო რითი მოვიზიდო თქვათ დაუშვათ ან სამსახურში თუ გქონდა თქვენ რამე პრობლემები აი შეიძლება დაკარგეთ თქვენ ზოგს შეიძლება საბუთი დაუმთავრდა აქ და ძალიან განცდებში ხართ რა გავაკეთო ღმერთო ჩემო აი რო სამსახური ხომ მჭირდება და საბუთის გარეშე ვერ ვაკეთებ რა მაგრამ აი შეიძლება აქ არის ვიღაცამ შეგპირდათ კარგი სამსახური და ელოდებით თქვათ როგორ გაერჩევა ეს სიტუაცია მიმიღებენ არ მიმიღებენ თუ რა იქნება რა ეგეთი მომენტი გაქვთ თქვენ აქ და ამიტომ აქაც გვაჩვენებენ რომ იქნება ძალიან დიდი ცვლილებები დიდი ცვლილება აი აქ მიიღებთ თქვენ სხვათა შორის იმას რა ქვია შეტყობინებას რომელიც თქვენ ელოდებოდეთ აი მოდით ვნახოთ სამსახურზე ამ თემაზე რა ხდება აქ კი აი ახლა როგორც გითხარით აქ ნამდვილად თქვენ ახლა ვინც მუშაობთ თქვენ ახლა და გაქვთ კარგი ნორმალური თქვა სამსახური თქვენ შემიძლია გითხრათ რომ კიდე აი აქ როგორი მომენტია იცით ნახტომი აი დაუშვათ თქვენ ახლა სამსახურში გაქვთ სიტუაცია რომ გაქვთ თქვენი საქმე ხო აქ შეიძლება ვიღაცასთან უცბად даже დაწინაურებაც მოხდეს რა აი თქვათ ახლა თქვენ თუ გეშინოდეთ ან სიტყვაზე აქაც რო ფიქრობდეთ რომ რა ვქნა რა გავაკეთო აი ეს შეიძლება აქ ვიღაცას მართლა даже სასამართლოშიც ქონდა თემა რამე ისეთი რა მაგრამ აქ შემიძლია გითხრათ რომ სიტუაცია მართლა ძალიან კარგად უნდა დასრულდეს იმიტომ რომ შეხედეთ აი ის შეთავაზება რომელიც იქნება ხო თქვენ ძალიან სასიამოვნოდ მიიღებთ კი უეჭველი მიგიღებენ თუ თქვენ გეშინოდეთ და ფიქრობდეთ რომ არ ვიცი ახლა ჩემზე გააჩერებენ არჩევანს აუცილებლად თუ გასაუბრებაზე მიდიხარ თქვენ იმიტომ რომ კარგი სამსახური შემოგთავაზეს კარგი პოზიცია შემოგთავაზეს კი ბატონო აგერჩევენ და თუ დაუშვათ ახალი შეიძლება თქვა თქვენთან აქ მოვიდა თქვა ხელმძღვანელი და თქვენ არ იცით ახლა რას ველოდოთ ახლა დავკარგავ მე სამსახურს თუ რას ვიზავ რა იმიტომ რომ ძალიან დიდ განცდებში ხართ რა შემიძლია გითხრათ რომ ნამდვილად თქვენთვის სასარგებლოდ იქნება ეგ სიტუაცია უეჭველი ვინც მუშაობს კლიენტებთან სიტყვაზე ვინც ყავთ თქვენ ძველი კლიენტები
დარჩებიან თქვენთან და შეიძლება даже თქვათ ახლა აქ გამოგიგზავნიან ახალსაც ვიღაცას, შეიძლება თქვენზე რეკომენდაციას გაუწევს და ნამდვილად გექნება ძალიან კარგი, თქვათ, დაბრუნება და რეკომენდაციას გაგიწევს და მოვლენდა თქვენ პროფესიონალიზმს თქვათ, ახლა შეაფასებენ ძალიან სათანადოდ, იმიტომ რომ აქ არის უფრო შეიძლება даже ახალი კლიენტებიც ბევრი წამოვა, იმიტომ რომ თქვენზე შეიძლება თქვათ, ახლა რეკომენდაცია გაუწიონ. მიხვდით? აი ეგეთი რაღაცა. ყოველ შემთხვევაში სამსახურის თემებში ძალიან მშვენივრად კარგად ხართ აქ. იმიტომ რომ აქ არის, როგორ იცით, აქ даже ხა ფულის თემაზეც რო იყოს, ისე კი შეიძლება ფულის თემაზე ავიღო ის დასთა მომწონს, უფრო აი სამუშაო თემებზე და ფულის თემებზეც კარგად იმუშავებს, იმიტომ რომ გვეუბნება, რომ თქვენ ახლა даже გაუზიარებთ. აქ იცით რა შეიძლება კიდე იყოს, შეიძლება თქვენ დაუშვათ თქვენზე რაღაცა პერიოდი იყავით სტაგნაციაში, თქვათ, ახლა არ დახურული გქონდა თქვათ თქვენი მაღაზია, თქვენი თქვათ რაღაცა იყო თქვათ სტაგნაცია, ახლა თორე მილიონი მაგალითები რო ვთქვა. აი აქ თითქოს თქვენ ახლა ან რეკლამას გაუშვებთ, კიდე ესაც არის აქ მოდის, ხო? ან რაღაც არ აკეთებდით. შეიძლება ისვენებდით вообще საერთოდ რა. არ ხარჯავდით თქვენს ენერგიას. აქ აქტიურად დაიწყებთ თქვენ და სხვათა შორის ამით მოიზიდავთ, აი ძალიან გეუბნებით ახალ კლიენტებს რა. თქვათ, ფიქრობდით დაუშვათ, რომ აი რეკლამა გაუშვა, არ გაუშვა, აი რა ვქნა, როგორ, აი მე მოვლენ კლიენტები ფულს გადავიხდი და რა ვიცი, მოვლენ. კი. კარგით, ახლა ვნახოთ ფინანსები, რა უნდა წავიდეს თქვენიდან, ეს რა კარგია, რა კაი კარტი და რატო უნდა წახვედით, ჩემო ძვირფასო უფულობა? აი მოიცადეთ ვნახოთ ახლა რა მოდის და ეს მიდის, ეს მოდის. აქ ფული მოდის ძალიან მაგრა, იცვლება უბრალოდ. ანუ რაღაცა პერიოდი, რომელიც იყო თქვენ ცხოვრებაში, ის უნდა წავიდეს. ეს პერიოდი ბევრისთვის მე შემიძლია გითხრათ, არ იყო ცუდი, არა. მაგრამ აქ რაღაცა ეხლა მე გეტყვით, აგიხსნით ერთი წუთით, აგიხსნით მე თქვენ აქ რა ხდება. აქ რას მეუბნებიან უფრო. თქვენ შეიძლება აქ რა მიდის. სთხოვდით თქვენ საგვარეულოს, ხო? ანუ თქვენს მაღალ ძალებს თხოვდით თქვენ, რომ მე მინდა რომ თქვა დაუშვათ, ახლა იმაზე ფიქრობდით, იმაზე რომ უფრო თქვა მინდა მეთის შემოსავალი რაღაცისთვის მჭირდება, ხო? ანუ ეს პრაქტიკა რომ არის, როცა ჩვენ უკვე წარმოვიდგენთ, რომ მე ვარ ფინანსურად კარგად. ნახეთ, ეს შეიძლება ეს მაგარი ტექნიკა ჩვენ მაგას ხო გავდევართ ხოლმე ტრენინგებზე, ვინც ჩემთან მოდიხართ ხოლმე. ანუ ეს მდგომარეობა, რომ იმ დონეზე უკვე თქვენ გჯერათ, რომ თქვენ ნამდვილად ხართ ეს ადამიანი, რომელსაც ყველაფერი კარგად აქვს ფინანსურად, რომ უკვე თქვენ გეუბნებით, რომ უკვე აღარ გჭირდება შენ, რომ კიდე თქვათ იმ მდგომარეობაში შენი თავი შეიყვანო, იმიტომ რომ უკვე ეს იმათთვის არის, ვინც მართლა გრძნობს. კიდე აქ ნახეთ, რა წავა, თუ თქვენ ეს ცოტა სხვა თემაზე გადავიდეთ. რა წავა, თუ თქვენ დაუშვათ, ეხმარებოდით ძალიან თქვენს ოჯახს, აი ეს აღარ დაგჭირდებათ, იმიტომ რომ შეიძლება აქ თვითონ ოჯახშიც რაღაცა ცვლილებები მოხდება და თვითონაც აღარ იქნებით თქვენ საჭიროდ, ან შეიძლება იმდენად საჭირო, თქვათ, არ იქნება თქვენი, თქვათ, დახმარება ოჯახს რა, იმიტომ რომ უკვე შეძლებთ თქვენს თავს მიხედოთ რა, იმიტომ რომ აქ რაღაცა შეიცვლება, ეს პირველი ვერსია რაც მე დავიწყე, ხო? აქ გვეუბნებიან ჩვენ, რომ იქნები ძალიან კანტორ, ეს არის საწყისი, გაიგეთ? აქ თითქოს ნახტომი ხდება, ანუ ნახეთ, და უკვე აი არ დაგჭირდება თქვათ, ეხლა ყველა სტადიების გავლა, ეგრევე ტუზი, ხო? უკვე დაწყებაა და რამე არა. ანუ ეგრევე გადადეხათ 10-იანში. მიხვდეთ, რომ დიდი ნახტომი მოხდება აქ თქვენთან, სხვათა შორის ფინანსური, ძალიან დიდი, იმიტომ რომ აქ
ნახეთ როგორი არკანები არის რა. შეიცვლება რაღაც მომენტები, შეიცვლება ის რაც უკვე თქვენ არ გჭირდებათ ფინანსურ თემებში წავა და შემოდის ძალიან მაგარი თანხები. გამიგეთ, თქვენ აქ რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი რამ გაიარეთ ეთყობა. ტრანსფორმაცია გაიარეთ თქვენ და აქ იცით რა არის თქვენ თქვენი სიძლიერე იქნება დაფასებული, აი კარგ სწორედ ფიქრობდეთ, გამიგეთ რა ხდება. აი რაღაც ფულის მიმართებაში იყავით ძალიან სწორი განწყობით. ანუ თქვენი კიდე თქვენი ადრინდელი, აი ძველი რაღაცა პროგრამები, რომელიც იყო ფულთან დაკავშირებით, მიდის. აი ეს. კი. კიდე თუ თქვენ ფიქრობდით ვინმე დაუშვათ რომ ფული უნდა მოვიდეს რამე თქვათ აი ნახეთ იოლი გზა არის სხვადასხვა მომენტი იოლი გზით კი მოდის ფული მაგრამ ეს სხვა თემა არის და არა ისეთი იოლი გზა თქვათ არა ჯანსაღი აი თუ თქვათ დაუშვათ რამე გქონდათ ეგეთი მომენტები წავა კიდე ნახეთ რა წავა თქვენ შეიძლება იყავით ძალიან დამოკიდებულები იყავით ვიღაცაზე და რაღაც ანუ ეს როგორი თემა გეტყვით აი თქვათ მაგალითი ავიღოთ მუშაობთ კლიენტებთან დავუშვოთ ხო და ხარ ძალიან დამოკიდებული იმაზე რომ მაიმე კლიენტები მოვიდეს მაიმე თუ არ მოვლენ რა ვქნა რა გავაკეთო მაიმე გაყიდვები დღეს არ მექნება აი თქვათ ნუ გააჩნია ვინსად მუშაობს ხო და აი მაგაზე იყავით ძალიან ძლიერად დამოკიდებული სულ მაგაზე ფიქრობდით ამით თქვენ რთავდით ნაკლებობის პროგრამას ანუ ესე იგი მე არა მაქვს გამიგეთ მე არა მაქვს და ამიტომ ეს პროგრამები თქვენი წავა აი ეს ძლიერი თქვენი წავა და მოდის თქვენთან 10-იანი პენტაკლების იმიტომ რომ თქვენ აღარ იფიქრებთ უკვე ამას რა მე ღმერთო ეს რა კაი არკანები მოდის აი ნახეთ ვკითხე აქ რა იყო ცუდი მეთქი და ის რომ არ გჯეროდა თქვენ არ გჯეროდათ შეიძლება რომ თქვათ მე რომ ეს პრაქტიკები გავაკეთო მე რომ თქვათ ვთხოვო საგვარეულოს მე რომ თქვათ ახლა მედიტაციები ან რაღაცები გავაკეთო მე არ მჯერავს აი ეს გეგონეთ რაღაცა სისულელი და აი ნახავთ თქვენ მე როგორ შეიცვლება აქ სიტუაცია ძალიან მაგარი ძლიერი სიტუაცია აქ რაღაცა ძველი პროგრამები რომელიც გაქვთ გეუბნებით თქვენ ამას გაისტუმრებთ და ახალი ნაკადი მოდის თქვენთან ძალიან მაგარი მოდის რა ანუ თუ პრობლემა გქონდათ ფულზე ხო ნერვიულობა ეს ყველაფერი ვაფშე წავა თქვენი ცხოვრებიდან დასრულდება რაღაც აი მოდის იმპერატრიცა ნახეთ განახლებული ენერგიები მოდის თქვენ აქ ფული გექნება თუ ეჭველი აი უბრალო ენით რო გითხრათ რა ვინც ვერ გაიგურას ვლაპარაკობ так всё ურთიერთობაში რა მიდის თქვენი უძილო ღამეები თქვენი ნერვიულობა თქვენი აი საშინელი პერიოდები როცა თქვენ ფიქრობდეთ რომ всё დამთავრდა ყველაფერი მოდის რა აქ მოდის თქვენთან აქ გიბრუნდება თქვენი უსაყვარლესი ადამიანი იმპერატორი გოგოება აქ გეუბნებით მე აქაც ვთქვი რომ აქ ბოლოს და ბოლოს ესე იგი თქვენ რაღაცა გაკვეთილი გაიარეთ ძალიან მწარი გაკვეთილი გაიარეთ კარმული უზომოდ გეგონათ რომ ეს ნახეთ უკვე თქვენ თუ გქონდათ მაგრამ აქ თქვენ უნდა გრძნობდეთ რომ ეს ადამიანი მოვა აქაც უკვე გვითხრეს ჩვენ ყველაფერი და ამიტომ შემიძლია გითხრათ თქვენთან ბრუნდება ადამიანი რომელიც არის თქვენთვის მნიშვნელოვანი თუ მარტოობაზე ლაპარაკი მე გითხარით საბედისწერო კაცი მოდის თუ დაუშვათ ეს ძველი მოდის ეს მოდის სრულიად შეცვლილი ვაფშე შეცვლილი ვერ იცნობთ ადამიანს იმიტომ რომ ძალიან ბევრ რაღაცებზე ფიქრობდა ქონდა მაგას მაგისი დრო იმისთვის რომ ეფიქრა ბევრი რაღაცა და აქ ადამიანი ნამდვილად არ არის მზად რომ თქვენ დაკარგოს ვერანაირად ბევრს ფიქრობდა და მიხვდა რომ თქვენს გარეშე ეს ადამიანი ანუ ვერ ვიქნები მე ისე როგორც თქვათ ხო მინდა და ამიტომ აქ ეს თქვენი საშინელი პერიოდი როცა თქვენ მართლა უკვე ბეზა ნუ აქ ახლა პრინციპში ნახეთ რა ხდება ახლა აი აქაც 10-იანია და აქაც რომ აი აქ საშინელი პერიოდი გაიარეთ თქვენ უზომოდ რთული მაგრამ უნდა გაგევლოთ მაგრამ რაც მთავარი ყოჩაღები ხარ თქვენ ძალიან მაგარი აი აქ ვინც მე მიყურებს აი თქვენ უძლიერესი კავშირი გაქვთ თქვენ საგვარეულოსთან საერთოდ
მაღალ ძალებთან, ძალიან აი ღმერთთან, თუ რამეზე ლოცულობდით, იცოდეთ, რომ თქვენი ლოცვა არის შესმენილი. გინდა ურთიერთობაზე, გინდა ფულზე და გინდაც საქმეზე. იმიტომ რომ აქ ვიღაც ძალიან უძლიერესები მყავხართ ისედაც, მაგრამ აი მართლა ძალიან ძლიერი რაღაცები გამოიარეთ ჩემო ლამაზებო. აქ რას მოგიტანს ვკითხე და აი ზუსტად ეს უცბად დაბრუნდება ადამიანი, რომელმაც ისწავლა გაკვეთილი, აი ნახეთ პირდაპირ გაგებით ეს არის რა. კი, აქ ძალიან კარგი შეხვედრა გექნებათ თქვენ, შეცვლილი იქნება ადამიანი, სრულიად შეცვლილი თქვენ მაგასთან ურთიერთობა გექნებათ სრულიად სხვანაირი, თქვენ ამას ვერ იცნობთ, თქვენ რაღაც სხვანაირად გექნებათ ურთიერთობა მასთან. საერთოდ რაღაცნაირად, აი იცით როგორ არის, აი მიხვდებით თქვენ, რომ ეს თქვენი ადამიანია. აი გინდა ახალი იყოს, გინდა თუ მოვიდეს თქვა ძველი. აი რაღაცა თითქოს აი გაიხსნება ამ ადამიანში, რაღაცა აი სხვა ნიჭი, სხვა რაღაც, სხვა მიდგომა. აი სხვა რაღაცა მოდის, გეფიცებით აქ ყველაფერს, რომ აი თითქოს ბევრი რაღაცები ისწავლა, გაიგო, ურთიერთობაში სხვანაირად მოიქცევა. აი, აქ მიხვდებით თქვენ, რომ თქვენთვის ეს ადამიანი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ბევრი გაიარა მაგ ადამიანმა და ბევრი რაღაცები გაიგო. ხო, და თუ რამე თქვათ, ეხლა თქვენ ფიქრობდით, რომ აი უცნაური აქ ხოთშოს რაღაცა ნიჭი გაიხსნება ამ ბიჭს, გეუბნებით რა ვიღაცა, ყოველ შემთხვევაში თქვენ მოგეჩვენებათ ეს ბიჭი უცნაური რა. იტყვით რომ უცნაური რა, სხვანაირი. ინტუიციას უსმინეთ. გეუბნებით. აქ საერთოდ, ახლა ისტორიას მიყვებიან. აქ ადამიანს ჰქონდა პერიოდი, რომ უნდა ეფიქრა ბევრ რაღაცებზე და მაგან ძალიან კარგად მიხვდა აქ, რომ თქვენ ხართ ნამდვილად. აქ მაგის ისტორიას მიყვებიან, მოდით, ჩვენ ახლა აქ არ გავარჩიოთ, იმიტომ რომ ჩვენ ამისი არა გვაქვს. ეხლა ეს გაშლა მაგაზე არ არის. აი უბრალოდ გეუბნებით რაღაც განახლებული იქნება თქვენი ურთიერთობა, განახლებული, ძალიან გაგეხარდებათ, უზომოდ გაგეხარდებათ, ჩემო სიხარულებო, გოგოებო თქვენ ვიღაცა ძალიან მოგებული ენერგიაში ხართ, აი თითქოს გაუძელით მოუგეთ სიტუაციას, რასაც აი